Apetkeba vaze subanshi, khalaki dghes kidev tragedia es gadaurcha, mravalsartulian korpusshi apetkeba savaraudot bunebrivi aeris gazhenvam gamoitsvia, dashavebulia 3 adamiani isini damtrobis svadasva khariskit, klinikashi arian gadaqvanili. Medikosebis shepasebit mati mdgomareoba stabiluria. Აფეთქების შესაძლო მიზეზებზე დაზუსტებით მხოლოდ ის არის ცნობილი, რომ ორი დღის განმავლობაში კორპუს ბუნებრივი აირი არ მიეწოდებოდა. გამოძიება უკვე დაწყებულია. პარალელურად საცხოვრებელი კორპუსიდან მოსახლეობის ევაკუაცია განხორციელდა. ხანძარმა მნიშვნელოვნად დააზიანა შენობის 4 სართული და ადგილობრივი მცხოვრებლები ახლა ფაქტობრივად ღია ცის ქვეშ არიან დარჩენილები. ჩვენი ჟურნალისტი საბაბუაძე გვერდდება პირდაპირ ეთერში და უფრო მეტს გვეტყვის ვაისუბანში მომხდარი აფეთქების შესახებ. Vazis Subanshi mokhdar ubedur shemtkhovas sami adamianis mtsire dazianeba mokhva isini samedicino datsebulebebshi arian gadaqvanilebi imqopebian medikosebis metvaqureobis kvesh da rogorc chventvis aris tsnobili am tsutebshi mat sitsotskhles raime sakhis saptkhe aremukreba apetkeba daakhlobit 6-is nakhivarze mokhda da rogorc adgilobrivebi amboben daakhlobit 2 dghis gamalobashi mat ar khondat bunebrevi airi იღებდნენ მობილურზე შეტყობინებებს, SMS შეტყობინებებს და სწორედ ასეთი ფორმით ეცნობოდნენ იმ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, თუ როდის აღდგებოდა გაზის მიწოდება კორპუსში, თუმცა როგორც აღმოჩნდა ერთ-ერთ მცხოვრებს, ერთ-ერთ მკვიდრს კორპუსში დატოვებული ჰქონდა გამათბობელი, რამაც გამოიწვია დაგროვება ბუნებრივი აირის და შესაბამისად ამ ყველაფერმა გამოიწვია აფეთქება. დაზიანებული არის 9 სართულიანი შენობის 4 სართული და მიმდინარეობდა მთელი დღის განმავლობაში საგამოძიებო მოქმედებები. ასევე იმყოფებოდნენ ექსპერტ კრიმინალისტები, აფასებდნენ კორპუსის მდგომარეობას. ამ წუთებში კი ცნობილი არის ის, რომ ამ ადამიანებს ჯერჯერობით კორპუსში შესვლის საშუალება არ ეძლევათ, რადგანაც უნდა შეფასდეს კორპუსის ბარგისიანობა და სწორედ ამის შემდეგ შევლენ ადგილობრივები კორპუსში, გამოიტანენ საკუთარ ნივთებს და გადავლენ სხვა დაწესებულებაში, რადგანაც საფუძვლიანად უნდა მოხდეს სახლის შესწავლა. Მთელი პერიმეტრი შემოსაზრული იყო ყვითელი ლენტით და მიმდინარეობდა საგამოძიებო მოქმედებები. იმყოფებოდნენ სახანძრო და სამედიცინო ბრიგადები. შემთხვევის შედეგად 3 ადამიანი დაშავდა, რომლებიც სამედიცინო დაწესებულებაში ამ დრომდე გადიან მკურნალობას. Ძალიან ძლიერი აფეთქება იყო, აი მეორე სართულზე ამბობენ რომ. ვიცი რომ მეორე სართულზე ერთი გოგო და სხვა არ არის. გადაყვანილია სამედიცინო? კი, მე მგონი გადაყვანილია. მდგომარეობა როგორი იყო? არ ვიცი, არ მინახი, ამბობენ რომ ისე მძიმეთ არის. Да, ведь. Там როგორც გავიგე, აი ეს მეორე სართულზე ვიღაც ხალხს უცხოვრია, რომელიც სიგარეტს ეწეოდა და დაგროვილი რო იყო, ალბათ მოუკიდავე იძახიან ეხლა წნევა რო იყო და რო ეხლა გაზის ამბავია და გადმოვარდნა. პასტრაფუები იყო ძალიან ბევრი. მდგომარეობაზე ხარ გაგიგიათ? არა, არავინ არ არის. სხერპლი არ არის, მაგრამ დაშავებულები არიან ძალიან. ვიცი რომ აი აფეთქდა და ხალი გადმოიტანა კედლიანათო, ეგრე ამბობენ. ნერჩით გადმოაგდოთ, მსხერპლი არ არისო და დაშავებულები ბევრი არიან. თქვენსო დამაკმაყოფილებელიაო, ესე გზადაგზა გავიგე. მე თვითონ მეტი არაფერი. ბუნებრივი აირი აფეთქდა, ხო? დიახ, ბუნებრივი აირი. ორი დღე არ იყო გაზი. ეს გადაკეტილი იყო თუ შეძლებდა? დაკეტილი იყო, მაგრამ ავარია იყო, მე რა ვიციო. და სად გაჟონა? ეს ქვედასად პირველ სართულზე არის საუბარი თუ გარეთ შენო? მეორე სართულზე. არ ვიცი. მეორე სართულზე. მეორე სართულზე. მოხდა აფეთქება, სავარაუდოდ გვაქვს ეჭირო, ეს არის ბუნებრივი აირის დაგროვების შედეგად. 3 დაშავებულია, აქედან ერთი არის
ის ქალბატონი ვის სახლშიც მოხვდა. მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები. ჩვენ არ გვაქვს რაიმე პოზიცია, არ გვაქვს დათვალიერებული ფართი. აღნიშნული ტერიტორიაზე იყო გეგმიური სამუშაო. გაფრთხილებული იყო მოსახლეობა დადგენილი წესის შესაბამისად. გაზომარებების აღდგენაც მოხდა სრული ტექნიკური ნორმების, ანუ სრული უსაფრთხოების წესების დაცვის და გათვალისწინებით. აღნიშნულ ტერიტორიაზე ორი დღის განმავლობაში გეგმიური სამუშაოები მიმდინარეობდა და სწორედ ამ მიზეზით ადგილობრივებს არ ჰქონდათ ორი დღის განმავლობაში წვდომა ბუნებრივ აირთან, თუმცა საბოლოო ჯამში აღმოჩნდა, რომ ერთ-ერთ საცხოვრებელ ბინაში ბუნებრივი აირი დაგროვდა და ამას მოყვა აფეთქება. დაახლოებით 4 სართული არის 9 სართულიანი შენობიდან დაზიანებული. საბედნიეროდ შემთხვევის შედეგად გარდაცვლილი ადამიანები არ არსებობენ, თუმცა არსებობენ დაშავებულები, რომლებიც ამ დროისთვის გადაყვანილები არიან სამედიცინო დაწესებულებაში და ისინი იმყოფებიან მედიკოსების მეთვალყურეობის ქვეშ. მადლობთ საბა, საბა ბუაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. რამდენიმე რეისი თვეში და გადავსებული ბორტი ევროპიდან საქართველოს მოქალაქეების მასობრივი დეპორტაცია დაიწყო. საიმიგრაციო პოლიტიკა განსაკუთრებით გამკაცრებული აქვს გერმანიას, საიდანაც ბოლო პერიოდში 700-მდე ადამიანია გამოწევებული. ქვეყნის კანცლერი თავის განცხადებაში აქცენტს მოლდოვასა და საქართველოზე აკეთებს და ამბობს, რომ ამ ქვეყნის მოქალაქეები გერმანიაში თავშესაფარს ვერ მიიღებენ. დეპორტირებულები კი, რომლებმაც სამშობლო უმძიმესი ეკონომიკური კრიზისის გამო დატოვეს, ბედისანაბარა არიან დარჩენილი. ბევრმა გაყიდა და ყველაფერი სხვა ქვეყანაში უკეთესი მომავლის უზრუნველსაყოფად, ქართული ოცნების ხელისუფლებას კი არ აქვს არანაირი გეგმა მათ დასახმარებლად. ირაკლი ბახტაძე მუშაობს თემაზე და ის ახლა პირდაპირ ეთერში განაგრძობს საუბარს. ირაკლი, გისმენთ. უმძიმესი ეკონომიკური მდგომარეობის გამო ქვეყნიდან გაქცეული საქართველოს მოქალაქეები დეპორტირებულები არიან. 25 ოქტომბერს შესრულდება კიდევ ერთი ავიარეისი მიუნხენიდან თბილისის მიმართულებით და სწორედ ეს ავიარეისი ჩამოიყვანს მოქალაქეებს, რომლებიც არიან დეპორტირებულთა სიაში. თუმცა ჯერჯერობით უცნობია, თუ რამდენი ადამიანი არის ამ სიაში და რამდენი მოქალაქე ჩამოვა ქვეყანაში. ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ხელისუფლებას არ აქვს ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში არანაირი გეგმა იმისა, თუ როგორ შეიძლება რომ უზრუნველყონ ეს ადამიანები, რადგან დიდ ნაწილს, რომლებიც ემიგრაციაში წავიდნენ უკეთესი მომავლისთვის, აქ საცხოვრებელი სახლები გაყიდნეს და სწორედ ამით შეიძინეს მათ ბილეთები იმისათვის, რომ ემიგრაციაში წასულიყვნენ. ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყველაზე მძიმე ვითარება არის გერმანიაში, რადგან სწორედ გერმანიიდან ხდება მოქალაქეების წამოყვანა ჩვენს ქვეყანაში. პირდაპირ თქვა დღეს გერმანიის კანცლერმა, რომ მოქალაქეების მიმართ კანონი გამკაცრდებოდა და თავად საქართველოს მოქალაქეებიც ამბობენ, რომ სავარაუდოდ 1 იანვრიდან გერმანია კანონს გამკაცრებს და მათ აქვთ მოლოდინი, რომ 1 იანვრიდან ახალი წლის დამთავრებიდან მალევე საქართველოს მოქალაქეები გერმანიაში შესვლას უბრალოდ ვერ მოახერხებენ. გერმანია ქართველი ემიგრანტებისთვის დეპორტაციას იწყებს. არალეგალური მიგრაციის კონტროლის გამკაცრების საჭიროებაზე გერმანიის კანცლერმა შპიგელისთვის მიცემულ ინტერვიუში ისაუბრა. შოუცი აცხადებს, რომ გერმანიას მკაცრი პოლიტიკა უნდა ჰქონდეს და სწრაფად დაიწყოს იმ პირთა ფართომასშტაბიანი დეპორტაცია, რომლებსაც არ აქვთ თავშესაფრის უფლება. გერმანიის კანცლერმა ინტერვიუში საქართველო და მოლდოვა ახსენა და თქვა, რომ ამ ქვეყნების მოქალაქეები გერმანიაში თავშესაფარს ვერ მიიღებენ, რადგან ეს ორი ქვეყანა უსაფრთხოდ არის აღიარებული. საქართველოსა და მოლდოვის კლასიფიცირებას უსაფრთხო ქვეყნებად ვახდენთ. ორივეს ევროკავშირის წევრობა სურს. შესაბამისად შეუძლებელია დავასკვნოთ ამ ქვეყნებში სისტემური დევნის არსებობა. ვაძლიერებთ ევროკავშირის გარესაზღვრების დაცვას, რათა ევროპაში ნაკლები ხალხი შემოვიდეს და შევთანხმდით ევროკავშირში სოლიდარობის ახალ მექანიზმზე. ტოვილები დარეგისტრირდებიან პირველ ქვეყანაში, სადაც შევლენ გერმანიისკენ დიდ მასებად დაძვრის ნაცვლად. სანაცვლოდ მათ სამართლიანად გადაანაწილებენ ევროპაში. ევროპარლამენტი იმედია ამ მექანიზმს მომდევნო თვეებში მიიღებს. თვეში 4 რეისი და გადავსებული ბორტი გერმანიაში არალეგალურად მყოფი ქართველების სამშობლოში დაბრუნება შეუქცევადი პროცესი ხდება. თავარი არხი ესაუბრა ადამიანს, ვინც დეპორტაციის საორგანიზაციო საკითხებშია ჩართული. ირმა ცირამუა ყვება, რომ საქართველოს მოქალაქეები ევროკავშირში წასვლის მიზეზად მძიმე სოციალურ მდგომარეობას და უმუშევრობას ასახელებენ. მისი განმარტებით ბოლო თვეების განმავლობაში განსაკუთრებულად გაიზარდა იმ ადამიანების რიცხვი, რომლებიც გერმანიას თავშესაფრის მოთხოვნით მიმართავენ. ნებისმიერს, ვინც თავშესაფარში ბარდება და მათ უარი ეძლევათ თავშესაფარზე, პირველ ეტაპზე აქვთ უფლება საკუთარი სრულით დატოვონ ქვეყანა. თუ ისინი საკუთარი სრულით არ ტოვებენ ან ვერ ტოვებენ ქვეყანას, ამ შემთხვევაში ხდება მათი იძულებით
ფაქტიურად გამოშვება თავიანთ ქვეყანაში. Ქართველების მასობრივი დეპორტაცია ევროპიდან და საგანგაშოდ გაზრდილი სტატისტიკა. Შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაცემებით 2023 წლის მესამე კვარტალში ყველაზე მეტი თანხმობა საქართველოს მოქალაქეების გერმანიიდან დაბრუნებაზე გაიცა. Ორი წელი მკურნალობდი საქართველოში, ისე რომ საერთო დიაგნოზი ვერ დამისვეს. მასმევდნენ ისეთ წამალს, რომელიც სიმსივნის დაავადებულებს ასმევდნენ. Და დამაინვალიდეს. Ერთადერთი გამოსავალი იყო ჩემი გადარჩენის აქ ჩამოსვლა. Უკვე წლებია საკუთარ ქვეყანას უსამსახუროდ, უფულოდ, უიმედოდ და არასრული სამედიცინო დახმარების გამო საქართველოს მოქალაქეები ხსნას ევროპაში ეძებენ. იძულებით ემიგრაციაში მყოფი ქალი, რომელიც შვილის სიცოცხლის გადასარჩენად უკვე რამდენიმე თვეა იბრძვის, შესაძლოა მალე დეპორტირებულთა სიაში მოხვდეს და საქართველოში დაბრუნება მოუწიოს. ახალგაზრდა ქალის და მისი შვილის ისტორია საქართველოში ბავშვისთვის მკურნალობის არასწორი დიაგნოზითა და გართულებებით იწყება. Ადამიანები ჩამოდიან, რომ სიცოცხლე შეინარჩუნონ, ან თავის ახლობელ შეუნარჩუნონ, ან მე პირადად ჩამოვედი ჩემი შვილის სიცოცხლე რომ შემენარჩუნებინა. აბსოლუტურად ყველა მოთხოვნაზე, ჩვენს მოთხოვნაზე პასუხი ის არის, რომ საქართველო არის ძალიან უსაფრთხო ქვეყანა, არსებობს 100%-იანი დაზღვევა. Რაც არ არის სიმართლე, ანუ საქართველოში ჩამოსვლის შემთხვევაში, ახლა ხო ვიცით, რაც გამოვიარეთ. Ანუ ფაქტიურად, აქედან როდესაც ადგები, იქ, ანუ ჩათვალეთ, რომ არც სამსახური არა გაქვთ. Არც იმის საშუალება არა გაქვთ, რომ ზოგ სახლიც არა აქვს. ზოგი საერთოდ უიმედოდ და უსახსროდ უნდა ჩავიდეს. Რაბედიელი სამშობლოში დაბრუნებულ ქართველებს და ვის ეკისრება პასუხისმგებლობა. ოპოზიცია ქართულ ოცნებას ქმედითი ნაბიჯებისკენ და სწორი პოლიტიკის შემუშავებისკენ მოუწოდებს. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ დეპორტაციის გახშირებული მაჩვენებელი საქართველოს მოქალაქეების მდგომარეობას კიდე უფრო მეტად დაამძიმებს. უმძიმესი ეკონომიკური და სოციალური ფონი იწვევს იმას, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ტოვებს საქართველოს, მიდიან თავშესაფრის საძიებლად და შემდეგ უკვე ეხა ხდებიან იმ არიან უკვე იმ რეჟიმში, როდესაც შეიძლება მართლაც დეპორტაცია მოუწიოთ ძალიან ბევრ ჩვენს მოქალაქეს. ყოველი მესამე ახალგაზრდა ჩვენი ქვეყნისა ფიქრობს, როგორ გაიქცა საკუთარი ქვეყნიდან, იგივე იმ ევროკავშირში და ამერიკის შეერთებულ შტატებში. ეს არის კატასტროფა, ეს არის ტრაგედია. მე არ ვიცი, ეს ხელისუფლება რით შეიძლება ამაყობდეს. ქართული ოცნების ლიდერები ტრადიციულად ორნიშნა ეკონომიკურ ზდაზე და საქართველოში მიღწეულ წარმატებებზე საუბრობენ. ქართული ოცნების გენერალურმა მდივანმა კახაკავაძემ დღეს მედიისგან გაიგო, რომ ეკონომიკური სიდიხჭირის გამო ქვეყნიდან გაქცეულ მოქალაქეებს ევროპის ქვეყნებიდან სამშობლოში აბრუნებენ. არც კავაძეს და არც მართველი პარტიის სხვა ლიდერებს არ აქვთ კითხვაზე პასუხი, რას გეგმავენ დეპორტირებული მოქალაქეებისთვის ხელისუფლების წარმომადგენლები. არ ვიცი, ხა მე ამ საკითხზე არ მქონია პრემიერთან საუბარი, ამიტომ გამიჭირდება რაიმე კონკრეტიკა გეკითხა. შოლცმა რა განცხადებას გააკეთა და საერთოდ დასავლეთ ევროპის ქვეყნები რა განცხადებებსაც აკეთებს, ეს არ ეხება იმ 13000 ქართველს, რომელმაც მიმართა თავშესაფრისათვის. გერმანიიდან თბილისის მიმართულებით ჩარტელური რეისი, რომელიც მორიგჯერზე საქართველოს დეპორტირებულ მოქალაქეებს ჩამოიყვანს 25 ნოემბერს არის დაგეგმილი. ამჯერად ქართველებს მიუხენის აეროპორტიდან წამოიყვანენ. კრემლის გავლენა არჩევნებზე ამერიკული დაზვერვა ფაქტებსა და მტკიცებულებებზე საუბრობს და თავის პარტნიორ ას ქვეყანას აფრთხილებს. CIA-ის დასკვნაში პირდაპირ წერია, რომ რუსეთი აკეთებს ყველაფერს დემოკრატიისადმი ნდობის შესამცირებლად. სადაზვერვო სამსახური საუბრობს 9 კონკრეტული ქვეყნის მაგალითზე, სადაც კრემლმა შედეგს მიაღწია, თუმცა ამ ეტაპზე უფრო მნიშვნელოვანი ხდება პარტნიორების მდგომარეობა. შეტყობინებებში, რომლებიც სპეცსამსახურმა სწორედ პარტნიორებს გაუგზავნა, გაშიფრულია კრემლის მოქმედების კონკრეტული სქემები და რეკომენდაციები ამ სქემების საწინააღმდეგოდ მოქმედებისთვის. დიდი ალბათობით ასეთი გაფრთხილება ქართული ოცნების ხელისუფლებამაც მიიღო. ჩვენი ჟურნალისტი დია მამისეიშვილი გვერდდება თემით პირდაპირ ეთერში. დია, როგორია ხელისუფლების რეაქცია და აპირებს თუ არა ქართული ოცნება, რომ იბრძოლოს არჩევნებში კრემლის ჩარევის წინააღმდეგ? თუ გავითვალისწინებთ რეაქციას, რომელიც ოცნების გუნდს ჰქონდა ამერიკის დაზვერვის ინფორმაციაზე, არანაირი შედეგი არ მოხვდა. ის ხელისუფლება, რომელსაც 11 წლის განმავლობაში ერთი ჯაშუშიც არ გამოუვლენია, ირწმუნება, რომ სჯობს პარტნიორებმა თავი დაანებონ საქართველოს შიდა საქმეებში ჩარევას და ამას ოცნების რიგებში სწორედ ამერიკის მისამართით ამბობენ. სახელისუფლო გუნდში ისეთი პოლიტიკოსებიც მოიძებნებიან, რომლებიც ამტკიცებენ, რომ რუსეთი არასდროს 2012 წლიდან დღემდე არ ჩარეულა ჩვენი ქვეყნის.
ქვეყნის პოლიტიკაში. Ამერიკის რეკომენდაციებს მკვეთრად უარყოფითად შეხვდა ოცნების გუნდი და ძნელი გამოსაცნობი არ არის, რომ მათ გათვალისწინებას სახელისუფლო გუნდში უბრალოდ არაპირებენ. Ამ განწყობასაც რომ თავი დავანებოთ, გვაქვს ერთი კონკრეტული მაგალითი. Ფარცხალაძე ყოფილი მთავარი პროკურორი ამერიკის შეერთებულმა შტატებმა რუსეთის ჯაშუშობაში ამხილა და ამის გამო დაასანქცირა. Საქართველოს ხელისუფლებამ კი რუსეთის ჯაშუში ფარცხალაძის გადასარჩენად ყველაფერი გააკეთა. Moscovii zirsutri zândobas democratiului arcevnebis mimart. Arcevnebși gavlenis mosahtenat operațiis ga aktiurebis gen ruseț Americii și Ertebuli Statebis orietas ocițlis arcevnebis taubaze dezinformațiis gavțelebași mihțeulma țarmateba mubizga. Თავარი პრობლემა ცივილიზებული სამყაროსთვის ისევ რუსეთია. Ის პუტინის სახელმწიფო, რომელიც დემოკრატიასთან ბრძოლას არ წყვეტს. Ამერიკაში რუსეთს ცვლილებების სურვილი ჰქონდა. Თუმცა შტატების გარდა პუტინის სხვა ქვეყნებშიც აქტიურად ცდილობს ფეხის მოკიდებას, ან უკვე არსებული გავლენების გაძლიერებას. Მათ რიცხვში საქართველოცა. Ეს გლობალური მოვლენაა, მაღალი რანგის რუსი ჩინოსნები მას ეფექტურად მიიჩნევენ და ამაში სარგებელს ხედავენ. Სადღეისოდ რუსეთმა გააქტიურა მთელი მსოფლიოს მასშტაბით არჩევნებში ჩარევის მცდელობები. Ეს ამერიკის დაზვერვის ინფორმაცია. Ამავე ცნობის მიხედვით, რუსული პროპაგანდის მთავარი საშუალება ქვეყნებში ჯაშუშების ჩანერგვა და სოციალურ ქსელებსა თუ მათ მიერ კონტროლირებად მედია საშუალებებში ვირუსულად მცდარი ინფორმაციის გავრცელება. Ამას რუსეთი ჩვენს ქვეყანაში წარმატებით ახერხებს. Მხოლოდ ერთ ოთარ ფარცხალაძის მაგალითზე რომ განვიხილოთ, რუსეთი საქართველოში მყარად არის. Ოცნების 11 წლის მმართველობის განმავლობაში არც ერთი გამოვლენილი ჯაშუში არ არსებობს და ის ერთი აგენტიც რუსეთის ფსბ-ს ჯაშუში ფარცხალაძე, რომელიც ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა დაასანქცირა, ოცნება მთელი ძალით დაიცვა. ესეც მარტივი მტკიცებულება. Პროლტაკ მიზნები და ამოცანებია განსხვავებული, თუ იქ ამერიკაში ჭირდება სიტუაციის არევა და იქ დაუშვათ ბაიდენის ადმინისტრაციის შეცვლა, საქართველოში პირიქით აწყობს ის ხელისუფლება, რომელიც სამწუთას არის, ჩვენ გვაგვინახავს არაერთი ოფიციალური პირის ან რუსი პროპაგანდისტის თითირამბები საქართველოს ხელისუფლების მიმართ. შესაბამისად მათი ამოცანა განსხვავებულია, მათი ამოცანა არის აქ ხელისუფლების შენარჩუნება და პრორუსული განწყობების გავრცელება. რუსეთისთვის არჩევნებიც პრობლემაა, ამიტომ არჩევნების მიმართ ნდობის შემცირება მთავარი ამოცანა. ამერიკაში არჩევნებში ხელისუფლების შესაძლებლად ერეოდა. საქართველოში კი მთელი 11 წელია ერევა, რომ ოცნების ხელისუფლება შეინარჩუნოს, რადგან ეს ხელისუფლება პუტინის გაცხადებული მოკავშირეა. Მე დარწმუნებული ვარ, რომ მსგავსი კომუნიკაცია ვაშინგტონიდან საქართველოსთანაც იქნებოდა. Იმიტომ რომ საქართველო არის ამერიკის შეერთებული შტატების პარტნიორი. თუმცა მე ნაკლებად მჯერა, რომ საქართველოს ხელისუფლება ამას ან გაითვალისწინებს, ან რამეს გააკეთებს. უკვე დაწყებულია ქართულ საზოგადოებაში იმ აზრის ცირკულირება, რომ თითქოს არჩევნებს აზრი არ აქვს, არჩევნები მაინც ხალბდება, ხელისუფლება არჩევნებით ვერ შეიცვლება და ასე შემდეგ. Მაგრამ ოცნება დაჟინებით იმეორებს, რომ არ არსებობს ერთი მაგალითიც, რითაც დასტურდება, რომ რუსეთი საქართველოს საქმეებში ერევა. სამაგიეროდ იგივე ოცნება ამტკიცებს, რომ ამ საქმეებში სხვა პარტნიორები უხეშად ერევიან. Თუ მომიყვანთ ერთ მაგალითს, როდის ყოფილა რუსეთის მხრიდან ჩარევა არჩევნებში, რომელიც საქართველოს ჩატარებულა 2012 წლის მერე, არ ვიცი, არ არსებობს ასეთი ფაქტი. ყველამ თავი შეიკავოს იმისგან, მათ შორის პირველ რიგში რადიკალურმა ოპოზიციამ და გნებავთ ჩვენმა ზოგიერთმა პარტნიორებმა უცხოეთში, რომ შეურაცხყოფას ნუ მიაყენებენ საქართველოს საზოგადოებას. ისინი არ დაუშვებენ იმას, რომ ვინმე ჩაერიოს აქ თავად ქართული საზოგადოება ჩაერევა 2024 წლის არჩევნებში და მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებას. ეს არის ზოგადად სხვადასხვა ქვეყნების მხრიდან ცდელობა სხვადასხვა ქვეყნების არჩევნებში ჩარევისა. ეს პრობლემა ზოგადი პრობლემა რა თქმა უნდა არსებობს. ამ ზოგად პრობლემასთან მიმართებით ჩვენ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან გვაქვს მუდმივი კომუნიკაცია და მუდმივი ასე ვთქვათ ინტერესების გაცვლა. ოპოზიციისთვის ამერიკის დაზვერვის ინფორმაცია გასაკვირი არ არის. პოლიტიკოსები თანხმდებიან, რომ პუტინს სჭირდება ოცნების ხელისუფლება და ოცნებას სჭირდება პუტინის მხარდაჭერა. ამიტომ კოორდინაციაც აშკარაა და თანამზრახველობაც ჩანს. პრინციპში ამაში ახალი არაფერი არ არის. რუსეთის ფედერაცია დიდი ხანია ცდილობს, რომ დემოკრატიული პროცესების მანიპულირებით მოახდინოს ზეგავლენა იმ ქვეყნებში, სადაც საკუთარი ინტერესები აქვს. რაც შეეხება საქართველოში დაგეგმილ არჩევნებს, რა თქმა უნდა, რუსეთის ინტერესებს
არის ყველაფერი გააკეთოს, რომ შეინარჩუნოს ხელისუფლებაში მათი მოკავშირეები. რუსეთს რა თქმა უნდა ექნება მცდელობა 2024 წლის არჩევნებში ქართული ეთნების სასარგებლო ჩართოს, იმიტომ რომ ჩვენ თუ გადავხედავთ როგორი არის რუსული პოლიტიკა, ვნახავთ რომ ის ძირითადად მხარს უჭერს სოფლის მასშტაბით ყველა იმ ხელისუფლებას, რომელიც არის ავტორიტატული და რომელიც არის რეალურად მისი მოკავშირე. ამიტომაც საქართველოს ხელისუფლებას ასეთი არის. ფარცხალაძის საკითხმა ფარდა ახადა ქართულ ეთნებას თავიდან ბოლომდე, რომ რუს ჯაშუს გადაეფარა ფარცხალაძეს მთელი ქართული ოცნება, მთელი ხელისუფლება, ნაცვლად იმისა, რომ პასუხისმგებლობა დამდგარიყო ჯაშუშის, რომელიც საქართველოს ღალატობდა, საქართველოს ინტერესების საწინააღმდეგო მოქმედა, არამედ სპეციალური კანონები მიიღეს და რეგულაციები, რომ ჯაშუში დიდი ქონებით წასულიყო ქვეყნიდან. აი ეს არის რეალობა. ძალიან კარგად გვესმის და ძალიან ხშირად აქებს ხოლმე რუსეთის ხელისუფლება ოცნების ხელისუფლების ამა თუ იმ გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ სამწუხაროდ დღევანდელი ანტიდასალური პოლიტიკა საქართველოს ხელისუფლებას თუ კი ვინმეს სიამოვნებს და აწყობს, მოდი უხეშად თქვა, არის რა თქმა უნდა რუსეთის ფედერაცია. ამერიკულმა დაზვერვამ 100-ზე მეტი სახელმწიფო რუსეთის მხრიდან მათ არჩევნებში ჩარევის მცდელობების შესახებ გააფრთხილა. ურჩია ისიც, რომ ამზიანის შემცირების მთავარი იარაღი სანქციები, ინფორმაციის გაცვლა და ჯაშუშების გამოვლენა. დეტალები 100-ზე მეტ საელჩოს გადაეცა. დოკუმენტი გასაიდუმლოებულია, თუმცა სავარაუდოდ დეტალური ინსტრუქციები საქართველოშიც მიიღეს, როგორ უნდა იმუშაონ იმისთვის, რომ რუსული გავლენა ჩვენს ქვეყანაში შესუსტდეს. ოკუპანტი ქვეყნის მოქალაქეების ბიზნეს საქმიანობა საქართველოში, რომელიც განსაკუთრებულ საფრთხეს უქმნის ეროვნულ უსაფრთხოებას. ოქტომბრის მონაცემებით ქვეყანაში 17,000-ზე მეტი აქტიური ბიზნეს სუბიექტი მოქმედებს და ყველა რუსეთიდან მიგრირებული პირების მიერ არის დაარსებული. მათი უდიდესი ნაწილი კი კომუნიკაციების სფეროში ოპერირებს და ეს ყველაფერი არ არის. ინტერნეტ სივრცეში სულ უფრო მეტი სარეკლამო რგოლები ჩნდება, სადაც დეტალურად არის აღწერილი, როგორ უნდა დაიწყონ და აწარმოონ ბიზნეს საქმიანობა საქართველოში. ექსპერტები გაზრდილ საფრთხეებზე აკეთებენ აქცენტს, თუმცა ხელისუფლება ისევ დუმს და რუსეთიდან მომდინარე რისკებს უგულებელ ყოფს. ჩუბინაშვილის ქუჩაზე კერამიკის ეს საწარმო რუსეთ-უკრაინის ომის შემდეგ რამდენიმე თვეში გაიხსნა. მაღაზიაში ქართულად ვერავინ საუბრობს. როგორც აქ დასაქმებულების, ისე მომხმარებლების უმრავლესობა რუსეთის მოქალაქეა. როგორ გამოვძერწოთ თიხის ჭურჭელი კვირაში ერთხელ? რუსეთის მოქალაქეები მასტერ კლასებსაც კი ატარებენ. წელიწადზე მეტია ვმუშაობთ. მომხმარებელს ფართო არჩევანს ვთავაზობთ. გვაქვს ჭურჭელი, დეკორატიული ნივთები, სააბაზანოს ნიჟარები, ყველაფერი, რასაც ისურვებთ. თიხა ჩამოგვაქვს გერმანიიდან, თურქეთიდან. ქართული თიხა ასეთი ნაკეთობებისთვის არ გამოდგება, ადვილად იმსხვრევა. დანადგარები რუსეთიდან ჩამოვიტანეთ. სამწუხაროდ საქართველოში ასეთი ტექნიკა არ იწარმოება. ხუთი თანამშრომელი მყავს, აქედან უმრავლესობა რუსეთის მოქალაქეა. ამ საწარმოს მსგავსად საქართველოში ათასობით ბიზნესია, რომელიც რუსეთის მოქალაქეებმა დაარეგისტრირეს. საქსტატის მონაცემებით 2023 წლის 1 ოქტომბრის მდგომარეობით საქართველოში რუსული კაპიტალის მონაწილეობით რეგისტრირებული 17,318 ბიზნეს სუბიექტია მოქმედი. 5000 საჭარბებს ისეთი ბიზნეს სუბიექტების რაოდენობა, რომელიც ბელარუსის მოქალაქეებმა დაარეგისტრირეს. მათი უდიდესი ნაწილი კვების ობიექტებზე მოდის. საქართველოს მსხვილ ქალაქებში რუსეთის მოქალაქეებს არაერთი ბიზნესი აქვთ გახსნილი. Условия для бизнеса в Грузии. ბიზნესის დაწყების კუთხით საქართველოში ყველაზე მარტივი პირობები აქვს. ყავს ბევრი კმაყოფილი მომხმარებელი, ვთავაზობთ სხვადასხვა სახეობის ყავას. Очень хорошая страна, нам нравится. საქართველო ძალიან კარგი ქვეყანაა. ბავშვები აქ შესანიშნავად გრძნობენ თავს. საოცარი ხალხი ცხოვრობს და საოცარი კლიმატია. ჩემაქმარმა საქართველოში ყავის ობიექტი გახსნა. რუსეთში განვითარებული მოვლენების შემდეგ ასე დავიწყეთ აქ ცხოვრება. ოკუპანტი ქვეყნის წარმომადგენლები იმ უპირატესობაზე გვესაუბრებიან, რომელიც საქართველოში სხვა ქვეყნებისგან განსხვავებით აქვთ. ნაკლები გადასახადი და კომპანიის ბარიერების გარეშე რეგისტრაცია. ეს მათთვის ბიზნესის დასაწყებად მთავარი ხიბლია. აქ ბიზნესის დასაწყებად ძალიან კარგი პირობებია. დაბალი გადასახადებია. ბევრი მომხმარებელი ყავს, როგორც ადგილობრივი, ისე უცხოელი. ყველა აქ მოდის, როცა ხედავენ, როგორი კარგი სერვისი გვაქვს. იმ ქვეყანაში, საიდანაც მე ვარ, ბიზნესის დაწყება რთულ ბიუროკრატიულ წესებზეა დამოკიდებული. აქ კი ყველაფერი მარტივია.
Tumca ეს ყველაფერი არ არის. Internet სივრცეში აქტიურად ქვეყნდება ვიდეოები იმის შესახებ, თუ როგორი მარტივია საქართველოსი ბიზნესის დაწყება და რა პროცედურები უნდა გაიაროს დაინტერესებულმა პირმა. Მათ შორის გამოქვეყნდა ვრცელი ინტერვიუ ერთ-ერთი რუსული კომპანიის დამფუძნებელთან, როგორ დაიწყო ყავის წარმატებული ბიზნესი საქართველოში. Მე მქონდა კომპანია რუსეთში. Ეს იყო კომპანია Lifehacker Coffee და 2 წლის განმავლობაში 4000-მდე ყავის ობიექტი გავაკეთეთ. 2022 წლის თებერვლის შემდეგ მე და ჩემი პარტნიორი კომპანიის გაყიდვაზე დავფიქრდით. მაგრამ ჩვენი აზრები გაიყო იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა გაგვეგრძელებინა მუშაობა და რომელ ქვეყანაში უნდა გადავსულიყავით. კომპანია გავყიდეთ ივლისში. იმაზე ნაკლებად გამოვიდა გაყიდვა, ვიდრე თავდაპირველად გვინდოდა. მაგრამ გარკვეული თანხა მაინც მივიღეთ და ახლა ბიზნესი გვაქვს საქართველოში და არაბეთის გაერთიანებულ საემიროებში. Საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით, ეკონომიკური საქმიანობის მიხედვით ყველაზე მეტი 2376 კომპანია ინფორმაციისა და კომუნიკაციის სფეროშია რეგისტრირებული. ექსპერტებისთვის ეს ციფრი საგანგაშო და საფრთხის შემცველია, ვინაიდან ოკუპანტი ქვეყნის მოქალაქეების საქმიანობა სახელმწიფო სტრუქტურების შესწავლილი არა და შესაბამისად არავინ იცის კონკრეტულად რა მიზნით არიან ჩამოსული ჩვენს ქვეყანაში რუსეთის მოქალაქეები. არ ხდება მაინც შესწავლა, ვინ არიან ეს ხალხი, ვინც აქ კომპანიებს არეგისტრირებს. არ გვაქვს ინფორმაცია, რომ უშუალო თქვა სანქცირებულმა პირმა დაარეგისტრირა, მაგრამ შეიძლება მის უკან იდგეს სანქცირებული პირი, მის ბიზნეს პარტნიორი იყოს, ნათესავი იყოს თუ ასე შემდეგ. ამიტომ ვფიქრობთ, რომ საქართველოში დღეს არის ძალიან მარტივი რეჟიმი, რომ ახალი კომპანია დაარეგისტრირო და რადგან რუსეთის მოქალაქეების მხრიდან რისკები მაღალია, ისინი ცოტა განსხვავებულ რეჟიმში უნდა გადიოდეთ. ძალიან გაზრდილი რიცხვი, 17-10 მეტი კომპანიაა ხო უკვე დარეგისტრირებული. მაგრამ ეს ხდება იმიტომ, რომ ჩვენს ქვეყანაში მათთვის არის სასათბურე პირობები შექმნილი. ვიცით, რომ იმისთვის, რომ გახდე კომპანიის მფლობელი, ვთქვა, შექმნა კომპანია ან იყო ინდმე, წარმე გჭირდება მხოლოდ საბანკო ანგარიში და საცხოვრებელი, ხო, აქ იურიდიული. და ამას ვიცით, რომ იუსტიციის სახლთან ძალიან იაფად ახერხებენ. მართველი გუნდის ოპონენტები პასუხისმგებლობას ხელისუფლებას აკისრებენ და ამბობენ, რომ ოკუპანტი ქვეყნისგან მომდინარე საფრთხების შესამცირებლად ქართული ოცნება არაფერს აკეთებს და მეტიც, რუსეთის მოქალაქეებს სასათბურე პირობებს უქმნის ჩვენს ქვეყანაში. მართველ გუნდში კი ბრალდებებს უარყოფენ და ამბობენ, რომ გავრცელებულ ციფრებში საგანგაშო არაფერია. რუსული ინვესტიციები საქართველოში არის სერიოზული პრობლემა. მე არ ვიცი, მაგრამ კიდე გახსოვთ თუ არა, მაგრამ კიდევ მინდა გაგახსენოთ, რამოდენიმე კვირის წინ ჩვენმა პოლიტიკურმა ჯგუფმა შეიტანა ინიციატივა პარლამენტში, რომელიც გულისხმობდა მათ შორის უძრავ ქონებაზე შეზღუდვებს რუსეთის მოქალაქეებისთვის, შესყიდვის შეზღუდვებს, ასევე ბინადრობაზე შეზღუდვებს, რაც რეალურად არის ძალიან მნიშვნელოვანი. სამწუხაროდ, ეს კანონპროექტები განხილული არ არის დღემდე. რა საქმიანობით არიან ეს ადამიანები, ეს კომპანიები დაკავებულები, მათ შორის ხდება თუ არა მათი მეშვეობით სანქციებისგან თავის ადიდება და ფულის გათეთრება, ამაზე პასუხი ხელისუფლებას ან არა აქვს, ან უბრალოდ თვალს ხუჭავს, რაც არის ძალიან დიდი საფრთხის შემცველი, იმიტომ რომ ხვალზე ქვეყანა იმ მსგავსი ტიპის საქმიანობის გამო და მსგავსი ტიპის ეგრეთ წოდებული ბიზნესმენების გამო შეიძლება აღმოჩნდეს სანქციების წინაშე. არსებობს სტატისტიკა, არ არის, ვერ ვიტყვი, რომ ეს ყველაფერი არის ისეთი, რომ უნდა შეეგებო, მაგრამ არც ის რაოდენობა არ არის შემაშფოთებელი, საკმაოდ პროფესიონალური სტრუქტურები არსებობენ საქართველოში, კიდევ ეკონომიკის სფეროში, კიდევ უსაფრთხოების და ეს არ ეხება არანაირად ჩვენი უსაფრთხოების ვერანაირ სტანდარტს, ეს ვერ გააფუჭა. რუსეთ-უკრაინის ომის პარალელურად ჩვენს ქვეყანაში ათასობით რუსეთის მოქალაქე შემოვიდა. მათი უმრავლესობა ხსნის და არეგისტრირებს ბიზნესებს. ყიდულობენ უძრავ ქონებას და ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ საქართველოში ხანგრძლივად და უზრუნველად იცხოვრონ. ამ ფონზე კი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს არც რისკები შეუსწავლია და არც არაფერი გაუკეთებია საფრთხეების შესამცირებლად. რეკომენდაცია, რომელიც ევროკავშირის 27 ქვეყნისთვის სახელმძღვანელო უნდა გახდეს ნოემბრის დასაწყისში, გახდება ცნობილი. საქართველოს ევროპული გაერთიანების მოთხოვნების შესასრულებლად ორ კვირაზე ნაკლები რჩება. ამ დროისთვის ქვეყანას 12-დან მხოლოდ 3 პუნქტი აქვს შესრულებული. თბილისში ვარაუდობენ, რომ ევროკომისიის დოკუმენტი ცალსახა არ იქნება და საბოლოო გადაწყვეტილება მაინც გაერთიანების წევრმა სახელმწიფოებმა ინდივიდუალურად უნდა მიიღონ. ჩვენი ჟურნალისტი ნინო სამყურაშვილი გვერდება თემით პირდაპირ ეთერში. ნინო, იღებს თუ არა პასუხისგებლობას მოსალოდნელ შედეგზე მართ
ქართული პარტია და რა მოულდინი აქვს ხელისუფლებას? და ქართული ოცნება, რა თქმა უნდა, პასუხისგებლობას არიღებს და ისინი ამბობენ, რომ მართულმა პარტიამ გააკეთა ყველაფერი იმისათვის, რომ შესრულებულიყო ყველა რეკომენდაცია. ქართული ოცნება ამტკიცებს, რომ ყველა რეკომენდაცია თითქმის არის შესრულებული და პოლარიზაციის ნაწილი არ არის მხოლოდ შესრულებული და აქეთაც ოპოზიციის ხელს ამ ნაწილში ოპოზიციისკენ იშვერენ ხელს და აცხადებენ, რომ სწორედაც მათ გამოხდება, რომ შესრულებული არ არის. დანარჩენი მართული პარტია ამბობს, რომ მეც უკვე ქართული ოცნება ვეღარაფერს ვეღარ გააკეთებდა და ახლა პოლიტიკური პასუხისგებლობის აღების ნაცვლად ჯერი უკვე არის სწორედ ევროკომისიაზე და ევროკავშირის პოლიტიკურ გადაწყვეტილებაზე. ოპოზიცია, არასამთავრობო ორგანიზაციები კი ამბობენ, რომ რაც არ უნდა შეეცადოს ხელისუფლება და ამტკიცოს იმას, რომ მათზე პასუხისგებლობა არ არის, ეს ყველაფერი პირიქითა, ხელისუფლებას მოუწევს პასუხისგებლობის აღება და ხელისუფლებას მოუწევს კითხვებზე პასუხისგაცემა პირველ რიგში ქართველი ხალხისთვის, თუ რატომ არასრულებდნენ ისინი რეკომენდაციებს. მაგრამ ოპოზიცია დარწმუნებული არის ერთ რამეში, რომ ევროკავშირი საქართველოს მოსახლეობას არ გაწირებს, რადგანაც მათ დიდ უმრავლესობას სწორედ ევროკავშირი უნდა და ამ ძიმე გეოპოლიტიკურ ვითარებაში ქვეყანას პირისპირ რუსეთთან არ დატოვებს. ევროკომისია ამ შემადგენლობით ბრიუსელში 8 ნოემბერს ისევ ამ დარბაზში გამოვა და საქართველოს შესახებ შეფასებას გამოაცხადებს. სწორედ ევროკომისიის პრეზიდენტმა ურსულა ფონ დერ ლაიენმა უნდა თქვას, რა რეკომენდაცია შეასრულა და რა შეუსრულებელი დატოვა ქართულმა ოცნებამ. ამ დროის მონაცემებით სტრატეგიული პარტნიორები 12-დან 9 პუნქტზე ბიჯინა ივანიშვილის გუნდს რეფორმების გატარებას თხოვენ, რაც იმას ნიშნავს, რომ საკვანცო საკითხებზე ვალდებულებები ქვეყანას შესრულებული არ აქვს. საბოლოო სიტყვას ევროკავშირის წევრი 27 ქვეყნის ლიდერი იტყვის, თუმცა პოლიტიკურ გადაწყვეტილებას იმ შეფასების მიხედვით მიიღებენ, რომელსაც ნოემბერში ევროკომისია გამოაცხადებს. კომისია დაწერს ისეთ დასკვნას, რომელიც დატოვებს სივრცეს პოლიტიკური გადაწყვეტილების მისაღებად, ანუ მისცემს შანსს ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებს, რომ მიიღონ პოზიტიური გადაწყვეტილება მიუხედავად იმისა, რომ ქართულმა ოცნებამ მოთხოვნები არ შეასრულა. ჩვენ ეს პოზიცია გვაქვს ყველა ჩვენ საერთაშორისო პარტნიორთან, რომ როგორი ცუდი ხელისუფლებაც არ უნდა ყავდეს ამ ქვეყანას, საქართველოს მოქალაქეები იმსახურებენ კანდიდატის სტატუსს. ერთადერთი რაც ჩემი ძრა გითხათ არის ის, რომ თუ საქართველო მიიღებს კანდიდატის სტატუსს, რისი სურვილიც მე მაქვს ნამდვილად და ძალიან ბევრ ადამიანს და თქვენს დარწმუნებული ვარ, ეს იქნება მხოლოდ გეოპოლიტიკური განზომილება, რომ საქართველო არ დარჩეს ბოლომდე რუსეთთან ერთად იმ უსკულში, სადაც გადაწყვეტილი აქვს ქართულ ოცნებას გადავარდნა. მიუხედავად იმისა, თუ როგორი მართველი პარტია ხავს ქვეყანას და რამდენად უშლის ოლიგარქიული რეჟიმი ხელს პოლიტიკური ნაბიჯებით კანდიდატის სტატუსის მიღებას, ოპოზიცია მიიჩნევს, რომ ევროპისგან წინ ნაბიჯის გადადგმა ქართულმა ხალხმა დაიმსახურა. რასაც ემატება გეოპოლიტიკური ვითარება, ძიმე რეალობის გათვალისწინებით საქართველო ევროკავშირმა რუსეთთან პირისპირ მარტო არ უნდა დატოვოს და ქვეყანას სტატუსი მიანიჭოს. ოპონენტების ამ არგუმენტებს არ იზიარებენ მართულ პარტიაში, თუმცა დღეს ივანიშვილის გუნდის რიტორიკაში ცვლილება ნამდვილად სამშნევი იყო. სტრატეგიულ პარტნიორებს თავს აღარ ესხმოდნენ და გადაჭრით იმეორებდნენ, რომ ქვეყანა კანდიდატის სტატუსს აუცილებლად მიიღებს. 100%-იანი გარანტიით ვამბობთ, რომ სტატუსს მიიღებს ჩვენი ქვეყანა. იმიტომ რომ ყველაფერი იქნა შესრულებული, ყველაფერი იქნა გაკეთებული, უბრალოდ არანაირი არგუმენტი არ რჩება, თუ რატო არ უნდა მოგცენ სტატუსს. Ну, ეხლა თუ ისე არასამართლიანი გადაწყვეტილება იქნება მიღებული, ну, ამასაც გამოვალთ და საზოგადოებას აუხსნათ. ევროკავშირის წევრი ქვეყნები, რომ საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას მხარს უჭერენ, ეს ორი დღის წინ მიღებულ ALDE-ს რეზოლუციაში წერია. დოკუმენტის ინიციატორები გერმანია, ნიდერლანდები და საქართველო არიან. რეზოლუციაში ნათქვამია, რომ კანდიდატის სტატუსის მისაღებად აუცილებელია 12 რეკომენდაციის შესრულება, დემოკრატიული რეფორმების გატარება ხელისუფლების მხრიდან, ანტიდასავლური რიტორიკის შეწყვეტა და რუსეთის წინააღმდეგ დაწესებული საერთაშორისო სანქციების აღსრულება. სასწრაფოდ განხორციელდა საჭირო რეფორმები ევროკომისიის მიერ დადგენილი 12 რეკომენდაციის შესასრულებლად. დაიცვან რუსეთის წინააღმდეგ დაწესებული საერთაშორისო სანქციები. სრულად დაიცვან ევროკავშირის საგარეო და უსაფრთხოების გადაწყვეტილებები და დეკლარაციები. დაიწყონ ყოფილი პრეზიდენტის მიხელ სააკაშვილის სამკვნელო მიზნებით ქვეყნიდან გაყვანის პროცედურა. გააუქმონ შეკრებისა და მანიფესტაციების შესახებ კანონში შეტანილი ანტიდემოკრატიული ცვლილებები. შეწყვიტონ ძალადობა ოპოზიციის ლიდერებისა და მათი აქტივისტების მიმართ. შეწყვიტონ მიმდინარე ანტიდასავლური და ანტიუკრაინული პროპაგანდა. რეზოლუციის ყველა პუნქტი
დაყოლა მოწოდება არის ისეთი რომლის შესრულებაც შესაძლებელია 14-15 დეკემბრამდე როდესაც იქნება მიღებული გადაწყვეტილება. Ზუსტად ეს იყო რეზოლუციის მიზანი, რომ იზიანი რაც ქართულ მოწმება მიაღენა ნაწილობრივ აი ამ თვენახევარში იქნება გამოსწორებული. ქართველი არასამთავრობო ორგანიზაციები, ვინც რეკომენდაციების შესრულების ნაწილს აქტიურ მონიტორინგს უწევენ, ამბობენ, რომ სტატუს მიიღებს თუ არა საქართველო პოლიტიკური პასუხისმგებლობა სრულად ქართულ ოცნებაზე. მესამე სექტორში დარწმუნებულები არიან, რომ ქვეყანას ევროკავშირისგან დადებითი პასუხი ექნება, თუმცა ოცნების ხელისუფლების მიმართ შეუსრულებელ ცხრა რეკომენდაციასთან ერთად დამატებითი ახალი ვალდებულებებიც გაიწერება. Ცხადია, თუკი ხელისუფლება ასეთ რეკომენდაციებს ასრულებს, ეს აადვილებს ქვეყნის ევროინტეგრაციის პროცესს, თუ ხელისუფლება მას არაკეთებს, მაშინ ეს ართულებს ამ პროცესს. ამიტომ ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ამ რეკომენდაციების შესრულება და შეფასება არსებითად გავლენას მოახდენს ქვეყნის მომავალი განვითარების, ესე ვთქვათ, პროცესზე. Კარგად იაზრებს ევროკავშირი იმ საფრთხეებს, რაც საქართველოს წინაშე დღეს არის და ჩვენც ამას ვამბობთ ხოლმე შეხვედრების დროს, რომ ქვეყანა მაინც იმსახურებს კანდიდატ ქვეყნის სტატუსს, ვინაიდან ჩვენ არ უნდა შევხედოთ ხოლმე რაღაც კონკრეტული მთავრობის კონკრეტულ ქმედებს. ოცნების მცდელობის მიუხედავად, რომ პრეზიდენტი სრულ იზოლაციაში მოაქციოს, გაჩერებას არაპირებს სალომე ზურაბიშვილი. ვერშემდგარი იმპიჩმენტის შემდეგ სახელმწიფო მეთაური დღეს ქართველ არასამთავრობო ორგანიზაციებს შეხვდა. საუბრის მთავარი თემა კანდიდატის სტატუსი და ის აუცილებლად გადასადგმელი ნაბიჯები იყო, რომელიც ქვეყნისთვის სასურველ შედეგს მოიტანს. გვაქვს იმის შიშიც და მოლოდინიც, რომ შესაძლებელია ხელისუფლებამ ძალიან დამაზიანებელი ნაბიჯები გადადგას საბოლოო გადაწყვეტილების მიღებამდე. ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით, რომ რაღაცა პოზიტიური როლი შევასრულოთ ამ ყველაფერში, იმიტომ რომ ყველა თავის მხრიდან ალბათ ეს პარტიები იქნებიან, სამოქალაქო საზოგადოება იქნება, პრეზიდენტი თუ ექსპერტული წრეები, მაქსიმუმს ვაკეთებთ. თუმცა ალბათ უკვე დგება კულმინაციური მომენტი, როდესაც შეიძლება ძალისხმევა საჭიროებდეს უფრო მეტ კონსოლიდაციას. ასოცირებული წევრი ქვეყნებიდან საქართველოს ევროკავშირისგან კანდიდატის სტატუსის მიღებას ელოდება. უკრაინა და მოლდოვა კი დიდი ალბათობით შემდეგ ეტაპზე გადავიდნენ და ევროკავშირში გაწევრიანებისთვის სამოქმედო გეგმის გაწერაზე დაიწყებენ მოლაპარაკებებს. ყალბი დოლარების გასაღების თაღლითური სქემა და სპეცოპერაცია თბილისში განსასჯელი სკამზეა სავარაუდო დანაშაულებრივი ჯგუფის 4 წევრი, რომლებსაც ყალბი 100-დოლარიანების რეალიზაციას ედავებიან. ეს არის საქმე, რომელსაც საგამოძიებო უწყება ამ დრომდე ასაიდუმლოებდა, თუმცა დეტალები გაარკვია მთავარმა არხმა. საქმეში დევს ოპერატიული მასალა და ნივთ მტკიცებულების სახით ამოღებული ყალბი კოპიურები. ჩვენი კორესპონდენტი გიორგი ახალკაცი მუშაობს თემაზე და ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდდება. გიორგი, ვინ არიან სავარაუდო დანაშაულებრივი შაულებრივი ჯგუფის წევრები და როგორ გაშიფრეს სამართალდამცველებმა სქემა? ტიკო და პატა, დაკავებული 4 პირიდან 3 გახლავთ საქართველოს მოქალაქე, ერთი კი თურქეთის. მათ შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა ხელბორკილები რამდენიმე დღის წინ დაადეს ახალგაზრდა მამაკაცებს ყალბი ფულის შეძენას, შენახვას და გასაღებას ედავებიან. იმის მიუხედავად, რომ რამდენიმე დღე არის ამ სპეცოპერაციის ჩატარებიდან გასული, შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადება და ის ოპერატიული მასალა არ გაურცელებია, რომელიც სამართალდამცველებმა მოიპოვეს. მთავარი არხის ინფორმაციით, პოლიციელები ნდობაში შევიდნენ სავარაუდო დანაშაულებრივი ჯგუფის წევრებთან, გადაიღეს ფარული ვიდეო და აუდიო ჩანაწერები და ამის შემდეგ უკვე ახალგაზრდებს ხელბორკილები დაადეს. საუბარი არის 30,000 ამერიკული დოლარის გასაღებაზე, რომელიც იყო ყალბი. მთავარი არხის ინფორმაციით, ჩვენ მოვახდინეთ დაკავებულების იდენტიფიცირება, მათ შორის როგორც გითხარით, ერთი გახლავთ თურქეთის მოქალაქე და ის ბოლო 2 თვის განმავლობაში საქონლის სადგომში შიდა ქართლის მუნიციპალიტეტში ცხოვრობდა. მეუღლესთან და მცირეწლოვან შვილებთან ერთად მდგმურად, ადგილობრივები შოკში არიან და არ იციან საიდან ქონდა ახალგაზრდა მამაკაც ათასობით ამერიკული დოლარი, რომელიც არის სავარაუდოდ ყალბი. დაკავებულებს ბრალის დაამტკიცების შემთხვევაში 10 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. გასაიდუმლოებული სპეცოპერაციის დეტალები რეპორტაჟში შეგიძლიათ ნახოთ პირდაპირ ეთერში. Siyaset pulla da olur. Bizimse pulumuz çoktu. Hedden artık.
Ase იწონებს თავს სოციალურ ქსელში ფერმერი ახალგაზრდა. Ის იმ ჯგუფის გარემოცვის წევრია, რომელიც ცოტა ხნის წინ სამართალ დამცველებმა დიდი ოდენობით ხალხი ფულის გასაღების ბრალდებით დააკავეს. Სპეცოპერაცია ვაკე საბურთალოს პოლიციის თანამშრომლებმა თბილისში ჩაატარეს და ოთხ მამაკაც უმძიმესი ბრალდებით ხელბორკილები დაადეს. Მოდი თბილისში ამადამ ადგილასა ვარ დაგიბრუნე ფულს. Და დააკავეს მაგ დროს. Სად მოხდა დაკავება? Zusat Arvici, magram, Rogurci, Zahent, Filiș, magram, Arvici, Radgilas, Sarvici. Micilos, Vake Saburtalos, Poliția în Dagau. Tavari arhis informații, Samartal Damcolebman, Newton Kicebat, Odda, Tietesi, Americului, Dolari, Amoives, Romelit Savara, Odot Halpia, Dagau Bulidan, Irterti, Turketis, Mokalakia, Samik Isakartolosi, Sakmeshi Deus, Paruli, Video, da Audio Masala, Sadat Dana Shaulis, Chadenis, Concretuli, Episode Via Sahuli. Meure pici romaris da ce relit cu esopligan. Saidan condat albias dolariane. Arvici șuilu, arvici mi. Rogori pici biari. Gai pici biari, gai pafșe biari, magramec, naramci, ramocai sarvici. Mi-am dat seama că nu e nimic. Am Sakmis მთავარი ფიგურანტი თურქეთის მოქალაქეა. Ის სოფელ ფერმაში მეუღლესა და შვილებთან ერთად მდგმურად ცხოვრობდა. Იქვე ახლოს კი სახელოსნოში დამხმარედ მუშაობდა. Სოფელ ფერმის მცხოვრებლები არიან დაკავებული თამაზ ნორზალოვი და ორსან მახმადოღლი. Ოჯახებში ამბობენ, რომ მათ ყალბი ფულის გასაღებასთან შემხებლობა არ ქონიათ და სპეცოპერაციის ჩატარების დროს თურქეთის მოქალაქეს ვალის დაბრუნების მიზნით შეხვდნენ. Arts Norzalovs ara mochta ikha isa baro chanazershi iseti ro mag shekhebasan dakavshirebit ar chem bichis. Tu danarcheni ar vitsi ar tkves araferi da so saiqanis imashe tsena. Araghi aris brali. Ara ara. Amito araghi aris ro ar ari da semi tsavidnes tavis pulis asagebat anu seskhi. Გამოძიების ფარგლებში სამართალ დამცველებმა ჩხრეკა ჩაატარეს დაკავებულების სახლებში. Ყალბ დოლარებს ეძებდნენ იმ სახელოსნოს მფლობელის ოჯახშიც, სადაც თურქეთის მოქალაქე მუშაობდა. ჩემი შვილის მეგობარმა უთხრა, რომ ცოდოაო, კვალიფიკაციაო, ამუშავეო, ჩვენთან მუშაობსო. Წესიერი კაციაო, ჩვენ არაფერი არ ვიცით, ეხლა ყალიფი დოლარი ჰქონდა, სად დაიჭირეს, ის ჩვენთან არაფერი კავშირი არ არის. როდის იყვნენ პოლიციელები თქვენთან? Gushinzi. Movit ne sahsit gasit gret araferts ar gamovidan madlobelis tsavidne. Rasezebne. Ras qalibi dolarsa. Raldebulebis aghqet ghonizdiebaze mshjeloba Tbilisis sakhalako sasamartloshi ukve gaimarta. Mosamartlen prokuraturis shuamdgomloba daakmaqopila da 4ve raldebuli tsinasar patimrobashi datova. Daqavebuli kna qalbi amerikuli dolaris shezena shenakhva gasaghebis faktze. Ჩემი დაცვის ქვეშ ყოფის მიმართ არანაირი მამხილებელი მტკიცებულება, არც პირდაპირი და არც იერივი მტკიცებულება საქმეში არ მოეპოვება. Ის იმ ადგილას მოხდა სრულიად შემთხვევით, ამ უცხოელმა, რომელსაც ვალი ჰქონდა, უთხრა რომ მოგზანდი იქო და შენ ვალს დაგიბრუნებო. ჩატარებული სპეცოპერაციის შესახებ საგამოძიებო სამსახურს ამ დრომდე არც ოპერატიული მასალა და არც ოფიციალური ინფორმაცია არ გაურცელებია. საქმეზე გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 212 მუხლის პირველი და მეორე ნაწილით მიმდინარეობს. დაკავებულებს ჯგუფურად ჩადენილი დანაშაულისთვის 10 წლამდე პატიმრობა ემუქრებათ. Შოვის ტრაგედიიდან თითქმის 3 თვე გავიდა, თუმცა ამ დრომდე უცნობია რა ეტაპზეა გამოძიება. Ახლა მთავარი კითხვა ცდილობს თუ არა სახელმწიფო მაღალჩინოსნების დაუსჯელად დატოებას, ვისი სავარაუდო სამსახურებრივი გულგრილობის გამოც ათობით ადამიანი შეეწირა ტრაგედიას და ამდენივე დაშავდა. პასუხგაუცემელია კითხვა იყო თუ არა შესაძლებელი პრევენციული ზომების გატარება. ყველაფრის მიუხედავად ქართული ოცნება შესაბამისი სამსახურების მუშაობით კმაყოფილია. ოპოზიცია კი საქმის მასალების გასაჯაროებას მოითხოვს. ჩვენი ჟურნალისტი ნატალი ჯახუტაშვილი ერთება პირდაპირ ეთერში. ნატალი, რას ამბობენ ოპოზიციაში და რა ეტაპზეა საგამოძიებო მოქმედებები?
Opoziția și ațxedeben rom gamudzieba srul qopilat ar mimdinareobs da ganzraghchianurdeba, radgan martveli partiis intereshi ar aris rom shovis tragediastan dakavshirebit sazogadoebam simartle da ceshmariteba gaigos, magalitat am dronde ar aris pasuxisgebashi mitsemuli artseti piri da magalchinosani magalitat samsakhureobriu gulgrilobis mukhlit da amiton martveli gundis oponentebi darzunebuli arian rom khelisupleba qvelaper saketebs rata sakme chaipartxos magalitat am temaze dges საგანგებო განცხადება გააკეთეს პარტია ლეოში უპირველეს ყოვლისა ისინი მოითხოვენ რომ გასაჯაროვდეს საქმის მასალები სხვათა შორის ამ საქმის მასალებზე წვდომარც ადვოკატებს აქვთ მიუხედავად იმისა რომ იურისტებმა სასამართლოსაც კი მიმართეს ამ მოთხოვნით გარდა ამისა ლეოში ამბობენ რომ უნდა გამოქვეყნდეს დრონით გადაღებული ჩანაწერები რათა საზოგადოებამ ნახოს თუ რა ხდებოდა ადგილზე სტიქიის დაწყების შემდეგ რაც შეეხება ქართული ოცნების პოზიციას ხელისუფლების რიტორიკა უცვლელია, ისინი ოპონენტების ბრალდებებს უსაფუძვლოს უწოდებენ და ასევე ვერ ხედავენ აუცილებლობას იმისა, რომ პარლამენტში ამ საქმეზე შეიქმნას დროებითი საგამოძიებო კომისია. Დაუხონებლი იქნას გამოქვეყნებული გამოძიების შედეგები და ეს ამის პრეცედენტები არსებობს ბუნებრივია და ლელო არც ერთ შემთხვევაში არ მიცემს შესაძლებლობას და უფლებას მიიჩქვალოს გამოძიება და აქედან გამომდინარე ყოველწუთიერად ყოველდღიურად ჩვენ ამ საქმეს მიყვებით ბოლომდე რათა გარკვეული იქნას სიმართლე ვინაიდან ამდენი ადამიანია დაღუპული ხოლო თვეები გავიდა და ხელისუფლების მხრიდან არანაირი ხმა გამოძიების შესახებ არ არის. უნდა გვესმოდეს რომ ეს არის უმძიმესი ტრაგედია, დაიღუპა ძალიან ბევრი ადამიანი და რა თქმა უნდა სახელმწიფოს პასუხისგებლობა არის უპირველესი. ეს იქნება საგამოძიებო კომისია, ეს იქნება მასალების გასაჯაროება, ეს იქნება კონკრეტული თანამდებობის პირების პასუხისგებლობა თუ სხვა, ეს უნდა იყოს ნამდვილად იმ ადამიანებისთვის პირველ რიგში, ვინც არიან ოჯახის წევრები, დაღუპული ადამიანების და ვის წინაშე სახელმწიფო უნდა იყოს ანგარიშვალდებული. ჩვენთან დაკავშირებით იცით, რომ ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ინიციატივა არის საგამოძიებო კომისიის შექმნა და სწორედ საგამოძიებო კომისია ის ფარგლებში ჩვენ ვითხოვთ რომ გასაჯაროვდეს და კითხვებზე გაეცეს პასუხი ეს კითხვები აქვს საქართველოს მოქალაქეებს და გასაჯაროვდეს ყველა მასალა რომელიც ჩვენთან დაკავშირებით არსებობს და ხელისუფლების მიზანი რომ ის არის რომ შოვის ტრაგედია დარჩეს ყურადღების მიღმა და ნაკლები ყურადღება დაეთმოს ჩანს ძალიან ბევრი ისეთი საკითხი რომელთაც ხელისუფლება ცდილობს ამ ტრაგედიის გადაფარვას ინიციატორი ჩვენი გუნდი არ არის თუმცა თქვენ იცით რომ საბოლოო ჯამ ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება რომ კენჭისყრაში მონაწილეობას მივიღეთ და ჩვენი მიზეზით არ ჩავაგდებთ ამ კომისიას თუმცა სამწუხაროდ ისე წარიმართა პროცესი რომ ამ კომისიასაც უცნება ერთმანეთს ისრისთვის გამოიყენებს პროკურატურამ რა უნდა გაასაჯაროს და რა უნდა გაასაჯაროს ჯერ თვითონ უნდა იცოდნენ და თუ ეს არ იციან მაშინ მიმართონ პროკურატურას და იქიდან რეაგირების მერე შეიძლება ჩვენ გავაკეთოთ კომენტარები მესმის რომ გადმოყოლილი აქვს ეს მართველობის სტილი როგორც ადრე იყო რომ პოლიტიკოსები აკეთებდნენ პროკურორის ნაცვლად განცხადებებს მაგრამ ეხა შეიცვალა და სხვა ხელისუფლებაა პროკურატურაში კიდევ ერთხელ ვიმეორებ თუ რამე აინტერესებთ უნდა მიწერონ იქიდან რა პასუხის მოვა ამის მერე შეიძლება გავაკეთოთ კომენტარები შოვის ტრაგედიის შემდეგ უკვე რამდენიმე თვეა გასული, თუმცა ამ დრომდე არ ვიცით ჩვენ რა ეტაპზეა გამოძიება, ან ზოგადად რა საგამოძიებო მოქმედებები მიმდინარეობს შესაბამისი უწყებების მხრიდან და სწორედ ამიტომ ოპოზიციას აქვს განცდა, რომ ხელისუფლება ცდილობს ამ საქმის ჩაფარცხვას. კმანდოთ ნატალი ჯახუტაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. კვების პრობლემა სკოლებში ისე მთავარი გამოწვევა კვლევები აჩვენებს რომ გაკვეთილებს მოსწავლეები ძირითადად მშიერები ესწრებიან რაც მოზარდების განათლების ხარისხზე და ჯანმრთელობაზე უარყოფითად აისახება. სკოლებში ჯანსაღი კვების პროგრამის დანერგვის მოთხოვნით შექმნილ პეტიციას 10000 ხელმოწერა აქვს დოკუმენტი განათლების სამინისტროს უკვე გადაეცა. მშობლები სასკოლო ბუფეტებში ჯანმრთელობისთვის საფრთხის შემცველი პროდუქტებით ვაჭრობის აკრძალვას და საგანმანათლებლო დაწესებულებებში კვების პროგრამის დანერგვას ითხოვენ. ბუფეტი მინდა რომ იყოს არამედ არ იყიდებოდეს ზეთიანი რაღაცეები, გაჭყენტილი რაღაცეები იყიდებოდეს მაგალითად როგორც არის ბუკი და იოგურტი. ოღონდ უფასო რომ იყოს ერთი და ერთი რაღაცა. ჯანსაღი კვება მოსწავლეებისთვის კვლავ მთავარი პრობლემაა. სახელმწიფო მოსწავლეების ჯანსაღი საჭმლით უზრუნველყოფას ვერ ახერხებს. მოზარდებს საკუთარი ხარჯით უწევთ სკოლის ბუფეტში იკვებონ, სადაც ხშირ შემთხვევაში არაჯანსაღი პროდუქტი იყიდება. ზოგ სახლიდან მოაგზო გზაზე რა მაღაზია თუ ხვალ მანქანამ მოაგზო ბუფეტში ყიდობს. აი მე მაგალითად ბუფეტში ასე არაფერი ამიყიდია და
როცა სკოლაში მიდივარ ხოლმე, დედაჩემი სპარტან სპარში შედივარ ხოლმე და ბუქსთან იოგურტს ყიდულობთ ხოლმე და სკოლაში მე ჭამხოლმე. საჯარო სკოლების დიდ ნაწილში ბუფეტი საერთოდ არ ფუნქციონირებს და მოსწავლეებს მიმდებარე მარკეტებში უწევთ საკვების შეძენა. ბევრ საგანმანათლებლო დაწესებულებაში კი კვების ობიექტის ნაცვლად მაღაზიაა გახსნილი და ძირითადად არაჯანსაღი პროდუქტი იყიდება. მათ შორის გაზიანი სასმელები, საეჭვო ხარისხის ტკბილეული და ცომეული. ამის გამო ხშირია კვებითი ინტოქსიკაციის შემთხვევებიც. Scolepsi ar sebule bufetebi, agrețodebule bufetebi, acla aruzunul copen. Imas rombauși, șimșilit, arșeț uhtes, sagacotilul procesi, armauțios, scolis care et casula, sagidlat, imitoro bufeti arățele, sahla imisa șoleva, s-o tunau didi bauși, că hteva raunda ichidosta, raunda ichidosta. Acla arăt bufeti ichideva, i s-ar certi bauși, i s-ar certi didi, i s-ar certi didi, i s-ar certi didi, i s-ar სივრცეა გამოყოფილი, სადაც ბავშვები სახლიდან წამოღებულ საკვებს მიიღებენ. ბევრ ოჯახს კი საერთოდ არ აქვს შესაძლებლობა შვილს სახლიდან გაატანოს საკვები. Ყველა ოჯახს და ყველა მოსწავლეს ნამდვილად არ აქვს იმის საშუალება, რომ ყოველდღურად წაიღოს ფული სკოლაში და იყიდოს საკვები, თუნდაც მუშაობდეს ბუფეტი, ან სახლიდან წაიღოს თუნდაც საკვები. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია უფრო გრძელვადიან პერსპექტივაში, რომ ამუშავდეს, ამოქმედდეს სასკოლო კვების პროგრამა, დაინერგოს და საკვები, რომელსაც სკოლებში მოსწავლეებს შესთავაზებენ, იყოს ჯანსაღი. სკოლებში ჯანსაღი კვების პროგრამის დანერგვის მოთხოვნით შექმნილ პეტიციას 10,000 ხელმოწერა აქვს. დოკუმენტის ავტორები მიიჩნევენ, რომ განათლების სამინისტრო პროცესებს არაგამჭვირვალედ წარმართავს. გაჭიანურებულ პროცესებს კი ბავშვების ჯანმრთელობა ეწირება. საქართველოს ქვეყნების იმ 10%-ში შედის, სადაც საერთოდ არანაირი კვების პროგრამა არ არსებობს და 11% მოსწავლეების სოციალურად დაუცველი ყავს. მათ გარდა კიდევ უამრავი ბავშვი შემშელობს სკოლაში. გარდა ამისა, არ არსებობს სივრცე, არ არსებობს დრო, როცა ბავშვები შეძლებენ, რომ მიიღონ კვება. გვინდა ჩვენ, რომ გაიხსნას დიალოგი განათლების სამინისტროსთან, გქონდეს ამ თემაზე, სხვა თემებზეც მშობლებს შეხვედრები. სოფლიოს მასშტაბით არაერთ ქვეყანაში უკვე წლებია შემუშავებული აქვთ სკოლის მოსწავლეთა უფასო კვების სხვადასხვა მოდელი. საქართველოში კი დღეისათვის გაკვეთილებს ბავშვები უმეტესად მშიურები ესწრებიან. არაერთი კვლევით ჩვენ ვიცით, რომ ჩვენი მოსწავლეების ძალიან დიდი ნაწილი სკოლაში შიმშილობს. ეს შიმშილი არის როგორც პირდაპირი გაგებით შიმშილი, ასევე ფარული შიმშილი, როდესაც ისინი ღებულობენ არაჯანსაღ საკვებს, რაც მათ განვითარებას ხელს არ უწყობს. აქედან გამომდინარე, ჩვენ შეგვიძლია რაღაც კორელაცია გავაკეთოთ, რომ გვაქვს, ესე იგი, ძალიან დიდი ჩამორჩენა აკადემიური კუთხით, ჯანმრთელობის პრობლემები მოსწავლეებში, ასევე უთანასწორო გარემო. საქართველოს საჯარო სკოლებში უფასო კვების პროგრამის დანერგვის საკითხი წლებია ბუნდოვანია. ხელისუფლება უკვე თვეები ამბობს, რომ ამ საკითხზე მუშაობს, თუმცა კონკრეტული პროექტი და თარიღი ამ დრომდე უცნობია. დაგვიბრუნეთ სკოლა. მოთხოვნით ნაძალადევის მოსახლეობის ნაწილმა საპროტესტო აქცია გამართა. მოქალაქეები მე-11 საჯარო სკოლის შენობის დროულ დასრულებას მოითხოვენ. სკოლა, რომელშიც 1000-ზე მეტი ბავშვი დადიოდა 3 წლის წინ, დაანგრიეს და მოსწავლეებს ამ დრომდე სწავლა საცხოვრებელი სახლიდან მოშორებით მდებარე შენობაში უწევთ. ბავშვები სპეციალური ტრანსპორტით სარგებლობენ, რაც მშობლების თქმით დამატებით დროსთან და ხარჯთან არის დაკავშირებული. ეს პროცესი, როგორც გითხარით, გრძელდება უკვე 3 წლის განმავლობაში და ეს მშობლების მხრიდან არის უკიდურესი ნაბიჯი, რომ დღეს მოსულიყვნენ. მე აგერ ჩემს ძმისშვილთან ერთად ვარ მოსული, მარიამთან, რომელიც ახლა მესამე კლასის მოსწავლეა, მაგრამ ამ სკოლის მოსწავლეა, მაგრამ ჯერ არც ერთი დღე არ უვლია ამ სკოლაში. კი ხედავთ ახლა რა მდგომარეობაა სკოლის ტერიტორიაზე და კიდევ ალბათ 3-4 წელი ეს ბავშვი ვერ ისწავლის თავის სკოლაში, როცა 100 მეტრში ვცხოვრობთ აქედან ჩვენ და აი ამ 100 მეტრის მაგივრად ბავშვი ყოველდღიურად დადის 5-6 კილომეტრს მარშრუტკებით. ეს ერთადერთი სკოლა არის ნაძალადევში. მსგავს მდგომარეობაშია მე-14 სკოლა, მე-4 სკოლა, 113 სკოლა. მე მშობლები მივედით, აგერ ერთი წლის ბავშვითაც კი იმ მდგომარეობამდე, რომ იზოლებულები გავხდით, ხმა მოგვეყო, გაგვეპროტესტებინ აქ გზა გადაიკეტოს, რომ ანუ ამ ქვეყანაში სხვანაირად არ ხდება, რომ ყურადღება მოგაქციონ უბრალოდ და რაღაცა პასუხის ღირსად გაგხადონ. ნაცლები სამისოს წარმომადგენელი, რომელიც ახლა თქვენ ახსენეთ და მოვიდა და გადაწყვიტა, რომ რაღაცა ინფორმაცია ჩვენც უნდა მოეწოდებინა, ეს სიტუაცია აქ რო არ მომხდარიყო, ვიყავით სრულიად ინფორმაციულ ვაკუუმში. მესამე წელია დაინგრა სკოლა, აგერალ ტერიტორიას ხედავთ რა მხელა არის. დაინგრა სკოლა და არანაირი ნიშანწყალი მშენებლობის დაწყების. იზოლებული გავხდით, რომ მოგვეწყოა ესეთი აქცია. თვის ბოლომდე დოკუმენტაცია გვექნება წარმოდგენილი.
Da, tu ară, da, albat, helme, urât, mogutem și se aiseti rața gonizebis mireba. Ძალიან იტანჯებიან ჩვენი შვილები და შვილიშვილები. Მშობლების გარკვეულმა ნაწილმა გამართა საპროტესტო აქცია, რაც შემდეგ გადაიზარდა უკვე გზის გადაკეტვაში. Ჩვენ ქონდა კომუნიკაცია აქციის მონაწილეებთან. Რაღაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში სკოლის მშენებლობა რიგი ობიექტური მიზეზებიდან გამომდინარე გაიწელა, თუმცა ეხლა ვიცით უკვე კონკრეტული რიცხვები. Ნოემბრის შუა რიცხვებიდან დაიწყება მე-11 სკოლის მშენებლობა. Iranis, Turketis, Adarusetis, Sagareus, Akmita, Ministre, Bite, Iran și Azerbaijan, Olda Somah, colegat, Shaftebian Summit, Mizani, Azerbaijan, Sada Somah, Chori, Sam, Shtoboshet, Ahmabis, Mihce, Visakit, Hebis, Ganhilua. Reuters, Sitzer, Strom, Shertebul, Shtate, Biseda, Evroca, Shiris, Chartulobam, Somah, Sada, Azerbaijan, Shori, Sam, Shtoboshet, Ahmabis, Mihce, Vashiruseti, Gahari, Ziana, Radgan, Moscovitaus, Pakosada, Erevan, Shori, Susapt, Hobis, Irtadet, Garadat, Michnus. Samhet, Kaukasi, Secret, Adabul, Sams, Plus, Sami, Platforma, Shimonazilo. Бастбилиси арабирепс. Надежду на то, что тот уровень